დავბრუნდეთ ფილარმონიის ფოიეში. აქ ერთი გრაციოზული და მომხიბვლელი კონკურსანტი გამოჩნდა. ნატალია დიასამიძე. ქალი კატა. აა? ვიხილოთ ნიჭიერი სცენა. გამარჯობა. გაგვეცანით თუ შეიძლება? ნატალია დიასამიძე, 22 წლის, ქალაქ ბათუმიდან. თქვენ რას აკეთებთ? ცეკვავ. დიდი ხანია? კნუტობიდან. დიახ, ნუ ჯამში 11 წელია. ესე იგი საინტერესო გველოდება. გთხოვთ, დაიწყეთ. რაღაცა კაი გოგოა, ხო იცი? რაღაცა აქვს. ლამაზია? მე მომწონს ძალიან. აუ, აუ, რა ცხოველი ვარ აღარ ვიცი, მე ძალიან მომეწონა. აჰა, ბიჭების დაინტერესება ნამდვილად გამოიწვიე, რაც კარგია. ჩემი აზრით, აკრობატული ილეთების მერე ყოფილიყო უფრო მეტად და მაგაზე გაეკეთებინა აქცენტი, იმიტომ ცეკვა არ იყო. დაწყებისთანავე შენ უკვე თვალებით მიიპყარე ჩემი ყურადღება, ასე რომ დარწმუნებული ვარ არა მხოლოდ ჩემი, არამედ ყველასი. არა მარტო შენი, აქეთ იცი რა ხდება. დარწმუნებული ვარ, თითქოს ჰიპნოზს გინდოდა ჰიპნოზი მოგეხდინა ჩვენზე და რაღაცნაირად დაგვერტყუებინე და ეს მოხდა. მე მაგალითად ძალიან მომხიბლე ყველანაირად. ძალიან დიდი მადლობა. მე ვნახე პირველი კონკურსანტი, რომელიც თმის ღერიდან ფეხებამდე არის აწყობილი კოსტიუმიანად, ტანსაცმლიანად, თმიანად. გათხოვილი ხარ? არა. მოკლედ აბა ნიკა. ნატალია, გათხოვილი არ ხარ. არ ვარ. ხო, მაგრამ სანადიროდ გამოსული ხარ. ჩვენება იყო. ძალიან დიდი მადლობა. ჩვენება! მე გეუბნები კის. მადლობ ქექა. მე ვამბობ კის. მადლობ ხატი. და რა თქმა უნდა მეც ვამბობ კის. მადლობ ია. იცი რა ნატალია, ძალიანაც რომ მინდოდეს არას თქმა, აქ ჩემი შვილია თავისი მეგობრებით და ისეთი რეაქცია ქონდათ, რომ სახლში ვერ მივალ თუ არა გითხარი, ამიტომ მე გეუბნები კის. ძალიან დიდი მადლობა. გმადლობთ. აი მესმის კომპლიმენტები. კარგია რომ მომხიბვლელ კატას მეორე ტურშიც ვნახავ. გილოცა პირველ რიგში. კაი გოგო, კაი გოგო, კაი. ჩვენება სრულიად. აი ესეთი შეფასება რომ პირველი ხარ ვინც თავ თმის ღერიდან ჭღილის რაღაცამდე იქიდან აქამდე ესეთი კაი შეფასებების მოსმენის დროს. მოგინდა კრუტუნი? კრუტუნიც მომინდა და არ ვიცი, ავედი ზეცამდე. მაიმედე. დაქნა, ესეთია, დაქნა. მოწონს ლამაზი თიზოები.